პროფესორი, თენგიზ ჩარკვიანის სამსახურიდან გაათავისუფლეს. ონკოლოგიის ეროვნული ცენტრის თანამშრომლები საპროტესტო გამოსვლას აწყობენ. ექიმების ნაწილი მიიჩნევს, რომ გენერალურმა დირექტორმა უკანონო გადაწყვეტილება მიიღო, რითაც კვალიფიციური სპეციალისტი სამსახურიდან გაათავისუფლა. თავის მხრივ ცნობილი ონკოგინეკოლოგი თენგიზ ჩარკვიანი დირექტორის რეზო გაგუას გადაწყვეტილება სახელმწიფო შენობის დასხვისების წინააღმდეგ არტიორი ჩართულობით ხსნის. ის ამბობს, რომ საავადმყოფოს რეაბილიტაციისთვის 20 მილიონი უნდა ჩადებულიყო, რაც არ განხორციელდა. ჩარკვიანი ასევე საეჭვოს ღვთის ცენტრის მომავალი პროფილის შენარჩუნებას, ონკოლოგიური ცენტრის გენერალური დირექტორის განმარტებით კი ჩარკვიანი გათავისუფლება მის მიერ საავადმყოფოს დისკრედიტაციას უკავშირდება გაგუას თქმით, მის მიერ არენდით აღებულ ცენტრთან კანადური კომპანია აღებულ ვალდებულებებს ასრულებს. განყოფილების სახელით მოვითხოვთ ბატონი თენგიზ ჩარკვიანი დაუბრუნდეს აღნიშნულ თანამდებობას, რადგან დღესდღეობით ბატონ თენგიზ როგორც პროფესიონალს და როგორც ორგანიზატორს ალტერნატივა არ ჰყავს. თუ გადაწყვეტილი აქვს უკვე და ონკოლოგია იქნება კერძო ფლობელობაში და ეს შენობა ნაგებობები იქნება ინვესტორის, თქვან რომ ეს ეგრე იქნებაო და ყველა უკვე თავის საქმეს მიხედავს. ჩემი განთავისუფლების მიზეზი ამ საკითხში აქტიური მონაწილეობა. ბატონი თენგიზის განთავისუფლების მიზეზი გახდა ის გარემოება, რომ მას მედიის არაერთ საშუალებებში იწერებოდა ინტერვიუები, სადაც ხდებოდა ონკოლოგიური ცენტრის დისკრედიტაცია.